ეს ვენახი ჩემი ბავშვობის დროს ჩემმა მშობლებმა გააშენეს. მეც დიდი სიყვარულით რაც შემიძლია ვუვლი ძალასა და ენერგიას არ ვიშურებ, რომ მამა ჩემის და დედას ნაშრომი არ გავაფუჭო. მოზამბლით 6 წელს ამლავ. თუ ან სიტყვა მოვიდან კიდე შეიძლება მე7-დან დავამატო. სყურძენს ვაბარებ სახელმწიფოს. წელიწადში 2000 ლარს 2500. ეხლა ის ჯიშებიც მომემატება კიდე და 1-3000 ლარზე ალბათ 4000 ავალთა და რა ვიცი ოჯახს დავაკმაყოფილებთ ალბათ. კავშირგამულობის კვანძში ვიმუშავეთ 11 წელი. მე კავშირგამულობის სამინისტროში გადამიყვანეს, იქაც ვიმუშავე. სტაჟი შევასრულე. მე გავთხოვდი და აი მოუნდი ჩემ შვილების აღზრდას. მე 4 შვილის დედა ვარ, 4 ბიჭი მყავს და სამადლობელს ბევრს ვიღებ ამათი უფროსებისგან, მომდის წერილობითი. კალაძე მას გამომიგზავნა, თავდაცვის მინისტრი ადრე ალასანია იყო, იმისგან მაქვს მიღებული. კარგი შვილების აღზრდისა და რა ვიცი აბა. მე და ჩემმა შვილებმა კიდე გავაშენეთ აი ქვემოთ ახალი ალექსანდრეულის და მუჯურეთულის ჯიში, ის მთლიანად ალექსანდრეულია. აქ კი ყველანაირი ჯიშია წარმოდგენილი, რაჭული, თეთრა, ალექსანდრეული, მუჯურეთული, მწვანე, ცოლიკაური. სასიამოვნოც არის, როცა გიყვარს, როცა შენი მშობლიურია. არანაირი სიძნელი არ მოქმედებს ჩემთვის. მე ყველაფერს სიამოვნებით ვაკეთებ. ცხოვრება რაჭაში, აი ჩემნაირი ხალხისთვის ჭირს ცხოვრება. ყავს ორი შვილი, ორივე სტუდენტები იყვნენ, დაამთავრეს, სამუშაო არ აქვს. აქ მუშაობდი 92-დან ავტობუსზე მუშაობდი, მთელი რაჭას მე დავატარებ, ხალხს დავატარებდი. იძულებული გახდი წავედი თბილისში, რომ პოლის უკმა ვიშოვნა და ცოლშვილი შევინახო. ვენახები მაქვს, მაგრამ გადავხნა ეს გადავამუშავო ის ხელახლა და ჩავგა შიგნია ახალი ჯიში, საშუალება არ მაქვს იმის. მე ვერ ვიყიდი ვერც იმას ნერგს ახალს და ვერც დავხნავ იმას, რომ არა ტექნიკა არ მყავს და ტექნიკა რო ვიქირავ იმას, ყველა ქვეყანა ფული უნდა. სადაც არ უნდა მივიდე, გინდა ბანკში მიხვდე, სადაც არ უნდა მივიდე, კაცის შვილი პატრონი არ არის მაღაზია, არავე. სამსახურე მიხვდათ მისულა, ისედაც მისულა. სოფელში აგერ ორნაბიზე გაზი აქა გაზი აგერ შემოყვარა და ჩვენამდე გაზ-გაზი შემოდის, არაფერი შემოდის, ამდენი წელიწადია გვატყუებენ. სააკავშირმა შემოიყვანა გაზი, შემოვიდა მაშინ გაზი, მის შემდეგ კაციშვილი აქეთ პატრონი ყოს არავე, აბსოლუტურად. გზა გაკეთა ახლა, კი ამაგას ვერ ვიტყვი, გზა გაკეთა, იყო გაკეთებული და გაკეთა. დანარჩენი არ კეთება, ჩვენთვის არაფერი აკეთება ჩემი ოჯახისთვის. აი ეს არის ჩვენი ახლა ჩემი ნაჭრები ბოსებს უძევე ძახით, აქ აკონკონ საქონელი ყავს, ორი ძრო ხამყავს, მეტი რო ვიყოლიო, არ ამაქვს საშუალება, იმიტომ რომ ეს საკვები უნდა იმას. თბილისში ავტობუსზე მოშვობ, იქ დაამიერ წამოიღო, რომ იქის ძრო ხასაც ვაჭამო, მეც ავჭამო, რა როგორ მოვიქცე. გასათხოვარ გონგონყავს და ცომას აყვანე ბიჭი ყავს, მიჩერებიან რაღაცას, რა არა აქვს საშუალება, რომ დაოჯახთენ. ეს არის ალექსანდრე ურდა, მუჯურეთული შალომა. გაუხსნელი არის, ეს გამოსაღები აწი. მე პირადად აქაური კაცი ვარ, მე არ უნდა ვიყო ქალაქში წასული. ჩემი ორი შვილი აგერ დამთავრებული, უმაღლესი დამთავრებულია, კაცის შვილს არ უკითხია. აი ეს ორი ახალგაზრდა რო არის სოფელში აგერ ვიღაცა რო მოვიდეს, რო უთხას, მოდი ან განცხადება მაინც დაწერე, რომ რაღაცა რო გამოჩნდეს, რომ დასაქმდი აქ და იცხოვრო აქ. სოფელში ახლა ერთი 40-ა და 40 ახალგაზრდა არაფერი, რომელიც არაფერს რო არაკეთებენ, სასოდავად არიან და უმუშევრები და სიგარეტის ფული არ აქვს. სიგარეტის ფული ნისიას ნისიაზე იღებენ, რომ სიგარეტი იყიდონ და რაღაცა დამოთხოვებული ვარ, თქვა სიმართლე. ვიღაცამ რაღაცა ყურადღება მოგვაქციოს, არ ვიცი მე რა რაღაცა ვიღაცამ გინა გუბერნატორი იყოს, გინა გამგებელი იყოს, რაჭაში ვიღაცა რო იყოს ესეთი ადამიანი, რომ ასეთი ახალგაზრდები როგორც ჩემი შვილები არიან, ვიღაცამ ყურადღება მიაქციოს. აი ამოთვალონ სათავოდ, აქ ჩვენ სოფელში კრიში რამდენი ახალგაზრდა უმუშევარი და ამოვიდე და ნახო მაინცა ვიღაცამ, აი ვიღაცამ.
გამოსავალს მე კაცს ვერ აფიშულ ხედავ ჯეჯერობით. აი ნახო, არჩევნები ძახიან, ასულ არჩევნები, არჩევნები ავირჩევთ, არაფერი ავირჩევთ, არაფერი ამოვიდა კლეს ყველაფერი. ამდენი უმუშევრობა, ამდენი ტყუილი, აღარ შემიძლია მეპირავთ, მე აღარ შემიძლია, არ ვიცი. რა უქნა, არ ვიცი, ქურდობა ხორდა ეს უკ 60 წელს გასიო, აი როგორ გავაკეთო მე არ ვიცი. შეერამ სუკანი ხარ, რატო კანი სუკანი? ეს პატარები დავუძლო. მერტო, მერტო, ამ პატარებს, ამ პატარებს ვიდომე. ყველა მაგერ გამოდოდეს. ჩამწოლო ხო. იმას უნდა მე მეუნდა. მეკურა კაცი, ხახელს დაიწო, საბრავა იქნება. აი ახეს როი. ხახე, кайხელოს ნები როყა საბრავა იქნება, ბაბა. სხვაში მიდი ხარ? რაში? ედი 4 კუდი აქვს ნახა, ხახა, აი იქნება და ნელა ვაიქნება. მე. ბევრი უნდა მოვშენდეთ, ბევრი შვილები გვინდა და ბევრი მოვშენდეთ.